საჯარო მოხელეს მიმართავ. დაჟინებით გიფიქცეთ რომ თუ ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ყველას სამსახურიდან გაყრის და ანგარის გაუსორებს. დაპირდაპირ და გადაჭრით ვიტყვი. ჩვენ ამას არ დაუშვებ. პირიქით, შეწყდება პოლიტიკური ანგარიშტორება. არ დაიწყება წინა ხელისუფლების მომხრეების და სახელისუფლებო სტრუქტურებში ნამსახურები ადამიანების დევნა. ჩვენ გავათავისუფლებთ საჯარო სამსახურს პოლიტიკური წნეკისაგან. საჯარო მოხელის დასახმება და გათავისუფლება აღარ იქნება ვიღაც ნებათ სურვილზე დამოკიდებული. მათ მხოლოდ პროფესიონალიზმი და საქმისადმი ერთგულება მოეთხოვებათ. სულ რამდენმა ადამიანმა დატოვა თანამდებობა და ძირითადად რა კატეგორიის იყვნენ ესენი ხელმძღვანელი პირები თუ რიგით თანამშრომლები? ატესტაციის შედეგად თანამდებობა დატოვა ახლობით 37 ადამიანმა. მათ შორის ასევე თანამდებობა მეტაკლებად დატოვა ადამიანებმა, რომლებიც ხელშეკრულებით იყვნენ გაფორმებულები. აქედან გამომდინარე, სულად დაახლოებით 75 ადამიანი იქნა გათავისუფლებული დაკლებული თანამდებობა. ხელშეკრულებით აყვანელებს არ გაუვლიათ ატესტაცია, ანუ რა ატომ მიიღეთ გადაწყვეტილება და რის საფუძველზე მიიღეთ გადაწყვეტილება, ხელშეკრულებები არ გაგეგრძელებინათ? ეს იყო ზოგადად პრაქტიკა მოიშალა თანამშრომლების ხელშეკრულებით აყვანის თუ რამე სხვა მიზეზი იყო? ჩვენ ფიქრობდით, რომ ზოგადად საერთოდ ნაკლებად ყოფილიყო და საერთოდ გამოიყენებინა ეს პრაქტიკა ხელშეკრულების, მაგრამ საჭიროების შესაბამისად მოხდა ისე სხვა დაყვანა თანამშრომლების ხელშეკრულებით. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დავაბრუნეთ. მინდა გითხრათ, ვისაც ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული, ზოგიერთი შტატშიც კი ჩავთვით, იმდენად მოგვეწონა მათი საქმიანობა, მათი გამოცდილებაც. ასევე ძალიან მაღალი შედეგი აჩვენეს ატესტაციის დროს. აქედან გამომდინარე, ზოგიერთი, რომელიც თანამშრომელებიც იყო ხელშეკრულებით, შტატშიც გადავიყვანე, ზოგიერთი დავაწინაურეთ კიდევაც, რომელიც და რა პრინციპით მათ ხო არ გაუვლიათ, ანუ ატესტაცია და ეს ხელშეკრულებით აყვანილებს ხომ არ გაუგებთ? ვისაც ვინც გაიარა რა. მათ შორის რა თქმა უნდა, ჩვენ პირადად მე გავითვალისწინე, ვინაიდან ვიცნობდი უკვე 5 თვის განმავლობაში მათ მუშაობას და ამ პრაქტიკის პრაქტიკა გამოვიდა. და ამჟამად, ანუ ხელშეკრულებით სულ რამდენი ადამიანია აყვანილი? ამჟამად, ანუ ატესტაციის შედეგების შემდგომ ზუსტად ისე იმდენი დაახლოებით რამდენიც იყო, ასე ვთქვათ, წინა პერიოდში. როგორც ესენი არიან სხვა ადამიანები? ვთქვათ, რატომ მოხდა ისე, რომ ჩაანაცვლა თუ ხელშეკრულებით აყვანის პრაქტიკა არ გაუქმდებოდა, რატომ მოხდა ისე, რომ წინა თანამშრომლები გაუშვეს და ისინი ჩაანაცვლეს ახალმა კადრებმა? სანამ კონკურსი ჩატარდება, მანამ ფიქრობ, რომ ყველას უნდა მიეცეს ესე ვთქვათ შანსი იმისა, რომ გამოავლინოს თავისი თავი. და ეს პიროვნულ დონეზე რო და ანუ პიროვნულად რო დავკონკრეტდეთ, ძირითადად დანიშნეთ მომავლობის შემსრულებლად ნიშნავთ თქვენს ესე მხარდამჭერებს? ყველანი არის დროებით მომავლობის შემსრულებლები. ეს არ აძლევთ მათ ასე ვთქვათ გარანტიას იმისა, რომ ისინი აუცილებლად გაივლიან კონკურსს. რაც შეეხება ჯანდაცვის სამსახურის უფროს თავდაპირველად ვიოლეტას, მე ფიქრობ, რომ ის ნამდვილად ისეული ადამიანია, წესერი ქალბატონია და ნამდვილად ვანგარდ ემსახურებოდა ქალაქსაც და ქვეყანასაც, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მიიღო კომისიამ. კომისიაში ერთ-ერთი კომისიის წევრი გახდით მე, ასევე როგორც კომისიის წევრი გახდით 10 ადამიანი. სწორედ აქედან გამომდინარე დადგა აუცილებლობა, რათა ეს ისეთი სამსახური, სპეციფიკური სამსახური, რომ აუცილებელია დროულად მომავლობის შემსრულებლად აღინიშნა ადამიანი, რომელიც რომელსაც გააჩნია გამოცდილება. და პირადად მე შევარჩიე, ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, ბრძანებაზე არ მაქვს შეიძლება წერილი, მაგრამ ფიქრობ, მართლაც სერიოზულად ფიქრობ ქალბატონ მარინაზე, ბოლონზე, რომელსაც მართლაც უდიდესი გამოცდილება აქვს ამ სფეროში. ზოგ შემთხვევაში ისე, რომ საკადრო ცვლილება, ანუ შტატი არ შემცირებულა კონკრეტულ განყოფილებაში, გემატება კადრები. ისინი დაინიშნენ ზოგი კულტურის სამსახურში, ზოგი განათლების სამსახურში. ასე მინდა გითხრათ, რომ
ესენც მოვალეობის შემსრულებელი, ესენც ხელშეკრულებით არიან აყვანილები? ანუ ძირითად გამოდის, რომ მხარდამჭერები და აქტივისტები და საქმეთ ხელშეკრულებით? არა, ესეც არის, რა თქმა უნდა, მივიცი შანსი მათაც, ვინც იყვნენ ჩვენი თანაგუნდელები და ვისთანაც ერთად ვიბრძოდით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ასე ვთქვათ, მუდმივად იქნებიან ამა თუ თანამდებობაზე და კონკურს არ გაივლიან და ასე ვთქვათ, იმ ბარიერს, ასე ვთქვათ, რომელიც აუცილებელია გადალახვა, აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ არანგულია ცუდი არჩევანი გავაკეთე. მე ვცდილობ გამოცდილი კადრები, რომელიც მართლაც და რა გამოცდილება ჰქონდა მაგალითად სალომე წულაიას და თათული გრიგოლიას, ძალიან ბევრი გააკეთეს მათ, არა მარტო თავის გავაკეთეს, არამედ ძალიან თავის ქვეყნისთვის და არაერთი დაამტკიცეს. რაც შეეხება, ანუ რას გულისხმობთ, სალომე დაახლოებით 6-7 თვეა ის ბიუროში მუშაობს, გადის პრაქტიკას და რამდენიმე თვეა იქ, ასე ვთქვათ, მუშაობს და ამ რაღაცა გამოცდილება ბუნებრივია, მანაც შეიძლება. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ახალგაზრდებს უნდა მიეცეთ უფრო მეტი შესაძლებლობა და შანსი. თქვენ თანამშრომელს დაინიშნა კულტურის სფეროში ოთარ ხარჩილავა. აღნიშნული ადამიანი, აღნიშნული პიროვნებაც არის ხელშეკრულებით აყვანილი. საჭიროება ვთქვათ იმ დროს, როცა ყავთ მერის მოადგილის პოსტს იკავებს დავით ხომერიკი, რომელიც სწორედ ამ დარგში კურირებს, ასევე არის კულტურის სამსახური. მე მინდა გითხრათ, რომ რა ძალიან საინტერესო პიროვნებაა, თვითონ თვითონ და ძალიან ესეთი კრეატიული აზრებით მოძდის და მე მას უფრო ვერცხლის წას ვეძახი. რაც ძალიან საინტერესო დაიწყო მან თავისი მოღვაწეობა და საქმიანობა თვითმმართველობაში და ფიქრობ, რომ ის ძალიან ბევრ ასე ვთქვათ საინტერესო პროექტსაც განახორციელებს. ასე რომ რაღაცნაირად თავიდან სიმართლე გითხრათ, რომ ძალიან მომწონს მისი მუშაობის სტილიც, არ ჩერდება, არ იზარებს და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ რაღაც შეიძლება, რაღაცა ამ მხრივაც იკეთე მოხდეს. მე ზოგადად ფიქრობ, რომ ზოგიერთი შტატი ნამდვილად გაზრდილია და პირიქით უნდა ციფრაში ასახვე სიმართლე გითხრათ, ყველა მხრიდან არის ისმის კითხვა. შეგეძლიათ მივითითოთ, რომ განყოფილების უფროსმა მისცა კომენტარის გაკეთების საშუალება. არსებობს შესაბამისი პროცედურა, რომელსაც უნდა მიეღოთ და ასე გამოთხოვოთ ინფორმაცია ნებისმიერ ადამიანს. ბატონო დავით სარსანიამ, როდესაც მოთხოვა თანამდებობის დატოვება ოფიციალურად, ვინაიდან მე ვიყავი ოცნების გუნდის წევრი, რა თქმა უნდა მე უარი განუცხადებ. ამის შემდეგ დაიწყო მან სხვა ხერხებით ბრძოლა, ანუ მიგზავნიდა რაღაც გამაფრთხილებელ ბრძანებებს, თითქოს და მე არ ჯეროვნად ვასრულებდი საქმეს. მე გავასაჩივრე ეს ბრძანება მისი და სასამართლომ 29-ში დილის 11 საათზე გამოიტანა ჩემს მიმართ გამამართლებელი. და მან უკვე 3 საათზე ან 15 საათზე დაწერა ბრძანება ჩემი გათავისუფლების. რაც არის უკვე ეს პოლიტიკური ნიშანი მისი მხრიდან ჩემს მიმართ. ჩვენ ვასაჩივრებთ ამას, რა თქმა უნდა, სასამართლოში. დღეს ამ ხვალ უკვე საოცრებლად შევადა, რა თქმა უნდა, ჩვენ კოლონდე ვიბრძოლებთ. რას უკავშირებთ თქვენს გათავისუფლებას? რადგან დასრულდეს ჩემს წინააღმდეგ და მთლიანად ქვეყანაში სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება. ძალიან ბევრი კითხვები აქვს უკვე ჩვენ როგორც ვიცით სამართალდამცავ ორგანოებს, აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, ვინაიდან მასზე მინდობილი საქონელი თვით ღირებულება დაახლოებით 20-25000 დოლარის საქონელი არის დაკარგული. ასევე ძალიან ბევრი დარღვევებია, როგორც მე ვიცი, ბუნებრივი ამას გამოიძიებს სამართალდამცავი ორგანოები და პროკურატურა და საბოლოო სიტყვას აუცილებლად იტყვის. ფოთის მერობის კანდიდატთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ მე არცეთი კანდიდატის მიმართ აქამდე ჩემი დამოკიდებულება არ გამომიხატავს. მე შეიძლება ვიღაც მომწონდეს ან არ მომწონდეს, მაგრამ მე ვთქვი, რომ თავი არის ფოთის მოსახლეობის განწყობა. მე ვაქმედები ხალხს და მინდა, რომ ხალხს ვინც მოწონს და უმრავლესობას ვინც უნდა, აი იმის მიმართ გამოხატო მე ჩემი ხარდაჭერა. იმიტომ რომ შეიძლება მე ვინმე მომწონდეს, მაგრამ კულტურულად როგორც არის. აბა და მე ეს სათავარი გეკნება, თუ მაინც ესენი არ წამოვიდნენ ჩვენს დათმობაზე, ბატონ ბიძინას უთხოვ დანიშნოს
მან დანიშნოს. აი ერთად ერთო. და თქვენ მისცემთ რეკომენდაციას, თქვენ უკვე იცით. აბა რა ხია. ჩვენი შეური ამაცქოვაზე ვერ ვიულით ხალბატონო ეკა. ყველაფერი შავი არ გვიდა ნაციონალების ქართული ქალაქი. ქართული ოცნებიდან ისაც დაასახელებთ ის იყოს კაცო. ძალიან დიდი შეცდომა, როდესაც საკრებულო გქონია, რომ ხალხი თუ მოდის რაღაცის მოთხოვნით, ეს არის ზეწოლა. საკრებულო ისე არჩეულია. მე ხა ბატონო საოცებად მეტყვი, რომ არ შეიძლება აი ასეთი მიდგომა, ასეთი მიდგომის ხალხი გამოიყო ხალხი გაბრაზებული. საკრებულო არის ხალხის არჩეული. ხალხი როდესაც მოდის და ლაპარაკი უნდა მოუსმინო. ხალხი როგორ შეიძლება ზეწოლას ახერხებს, ხალხის ნებას ახორციელებს ხელისუფლება, ადგილობრივის და აღმასრულებელი. თუ ხალხი გეუბნება, უნდა ახვიდე, უნდა წახვიდე. თუ ხალხს მოყავხარ, მოდიხარ ხელისუფლებაში. ადამიანს არ ელაპარაკები და მათი მიერ დასახელებული კანდიდატის თაობაზე გამოთქმული მოსაზრება მიგაჩნია ზეწოლა. მაშინ ვის ნებას ასრულებს ახალგაზრდა საქართველოს? არჩევნები ეკა ბესელიამ და დავით სარსანიამ მოიგეს. კი ეხმარებოდა ყველა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ამათ მიყვებოდა ხალხი. მე ხავ საუბრობ კონკრეტულად ადამიანზე, რომელიც არის ქალაქის მერად ჩვენს მიერ ხარდაჭერილი. ერთადერთი ადამიანი, აი რვის მიმართაც მაქვს იმედ გაცრუება, გულწრფელად გეტყვით, ეს არის სწორედ ქალაქის მერი. ეს იყო თქვენი შეცდომა, ქალბატონო ეკა? იცით რა არის, მე მოდი პირდაპირ ხო, მე იცით რომ ძალიან გულწრფელი ადამიანი ვარ. მე ბოლო წუთამდე ვიკავებდი თავს, რომ ღია მხარდაჭერა იცით თქვენ, მე არ გამომიხატავს არავის მიმართ და ბოლო წუთებში, იმიტომ გავითვალისწინე რაღაც ბევრი ფაქტორი, გუნდის პოზიცია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ბოლო წუთს შექმნილი ვითარებიდან ეს გადაწყვეტილება მეც მივიღე, როცა შემი მხარდაჭერაც მას ჰქონდა. მაგრამ ასევე ვამბობდი და მისთვისაც არ დამიმალავს, რომ მისი გამოუცდელობა, იმიტომ რომ ძალოვან უწყებებში მუშაობა სხვა არამია ხო, ის იყო კუდი სამსახურის უფროსი, ბატონ სარსანია ძალოვან სტრუქტურებში იყო. ეს ძალიან სპეციფიურია. მერობა, რომელიც მას ძალიან უნდოდა, სხვა ტიპის მენეჯერულთვისებებს ითხოვს და მე პირდაპირ ვთხარი მას გულწრფელად, რომ მას გაუჭირდებოდა მართვა, იმიტომ რომ მერი უნდა იყოს სხვა ტიპის მენეჯერი. და სამწუხაროდ აღმოჩნდა ჩემი შიში მართალი, იმიტომ რომ რამდენიმე თვეში დაიწყო ისეთი პროცესები მერიაში. კვალიფიკაციამ ჩვენს წინაგადაცემაში დავით სარსანიას დასდობრალი ნაციონალებთან ალიანსში იზიარებთ ამოსაზრებას. სამწუხაროდ მე მოვისმინე ესეთი ფრაზა და ეს მითხრა ირაკლი კაკულიამ და არა მაქვს არანაირი საფუძველი მას არ დაუჯეროდა. ეს რამდენიმე ადამიანი შეესწრო ამას, როცა პარტიის ოფისში იყო, თუ არ ვცდები, ეს შეხვედრა, სადაც თქვამს სარსანიას, რომ მე დასაყდენი მყავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების საკრებულოში და მათი მიმედი უფრო მაქვს. არ ვიცი ხა ეს ფრაზა მე მითხრას ვუ ესეთი რამ უთქვამზე, მითხრა იმ ადამიანებმა, ვინ ჩვენ პარტიაშია. თუ ეს ესია, მე ძალიან წუხვარ, რომ ასეთი არჩევანი გააკეთა მან, მაგრამ ესეც მისი უფლებაა. იდგეს იქ, სადაც მას მიაჩნია, რომ უნდა იდგეს, მაგრამ უმადურობა ზოგჯერ ძალიან ცუდ რამეს, ზოგჯერ კი არა, ყოველ ცუდ რამეზე მეტყველებს. და ამის გარდა მე არ მინდა, რომ მერიაში ინტრიგების ბუდე იხლართებოდეს. ჩვენ უთხარი, რომ მე ვარ ამ ქალაქის ხელმძღვანელი, მე უბრალოდ ვერ დახუჭავ ხალხს ვერანაირ სამართლობაზე და უკანონობაზე. ვინც არ უნდა იყოს ის, რა რანგის ადამიანიც არ უნდა იყოს, ნებისმიერი ადამიანის, ასე ვთქვათ, საპირისპირო დამგები. და კონკრეტულად რაზე იყო საუბარი იმ დროს უსამართლობასთან დაკავშირებით? კონკრეტულად ვის უსამართლობაზე გიწევდათ თვალის დახუჭვა და არ დახუჭვა? ბუნებრივია, არსებობს სხვადასხვა საკითხები, ახლა კონკრეტულად უბრალოდ თამშები კავი დაკონკრეტებისაგან, მაგრამ არსებობს საკითხები, სადაც მიმაჩნია, რომ ზედმეტი ჩარევა არ არის აუცილებელი. აქ საუბარია მაჟორიტარზე. თუნდაც არა, ამ შემთხვევაში მე თავშევი კავებ ხოლმე ახლა მაჟორიტარის ხსენგეთით ერთხამის, როცა საერთო, ასე ვთქვათ, კოალიციის წევრები ცხდებიან, ერთ, ასე ვთქვათ, შეიძლება იქ წარმოიშვა სხვადასხვა განსხვავებული აზრი, ხო? ამიტომ მე მიმაჩნია, რომ რაც სამართლებრივად სწორი არის, ეს უნდა მივიღოთ, რაც უსამართლობაა, რა თქმა უნდა, იმას უნდა დავაუბრუნოთ, ასე ვთქვათ, დავაუბრუნოთ.